მოგესალმებით მეგობრებო და ჩემი ჯგუფის გამომწერებო. ეხლა ვახორციელებთ მორიგ ობიექტზე რბილი იატაკის ფილების დაგებას. კი მთავრდება ობიექტი, ძირითადი სქემა უკვე აწყობილი არის და მარტო დარჩა კუთხეებში ჩაკერებები. აი ეს არის ფილა 50 50-ზე. ესეთი ფილებია, რომელსაც აქვს კაუჩუკის ძირები, წყალს არ ატარებს. ცეცხლი ალეკიდება, პლასმასდება მომენტალურად. აქ საკმაოდ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ამოცვალოთ თითო ფილა, რომელიც დაუშვათ დაზიანდება წლების შემდეგ. ესეთი ლამაზად გამოვიდა და მასაც რამოდენიმე საათში მორჩება ჩვენი ბრიგადა. ლამაზად მოხდათ, ვიღებთ შეკვეთებს, ასევე შეგვიძლია დაგეხმაროთ ჩამოტანაშიც, ვიღებთ შეკვეთებს მასალების ჩამოტანაზე, წებოს შერჩევაში, მიწორებადი იატაკების დასხმა. სრული სერვისი გვაქვს ბოლომდე დაგასრულებინებთ ობიექტს მისაღებ და ნორმალურ ფასებში. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და უამრავ საინტერესო რამეს შემოგთავაზებთ კიდე.